მოგესალმებით, ეს არის გადაცემა „ექი მიგურჩევს“, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ნახვა როგორც რადიოს პირდაპირ ეთერში, ასევე ჩვენს ვებგვერდზე skenews.gz-ზე შეგიძლიათ ვიდეო ვერსიის ნახვა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ წითელაზე, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით. 2017 წლიდან დღემდე საქართველოში წითელას განსაკუთრებით დიდი რაოდენობა დაფიქსირდა და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი გადაცემის თემა ყოფილიყო და ჩვენს გადაცემაში საინტერესო რჩევები მოგვეცა თქვენთვის წითელასთან დაკავშირებით და როგორ რა დაავადება, როგორ უნდა ავიცილოთ ეს დაავადება თავიდან და როგორ უნდა მიმკურნალოთ საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის ეთერში ექიმი ინფექციონისტი ანაიდა ლოკიანი მოგვცემს. მოგესალმებით ქალბატონო ანაიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ განგვიმარტოთ, რა დაავადებაა წითელა და როგორია მისი მიმდინარეობა? მოგახსენებთ, რომ წითელა არის ვირუსული ავადმყოფობა, რომელიც გამორჩეულია მაღალი ინფექციურობით. რას ნიშნავს ეს? აი, თქვათ, გადაცემის გამოჩენის შემთხვევაში გადაცემის ალბათობა ძალიან მაღალია. აქედან გამომდინარე არის საშიშროება, როგორც ეპიდემიური აფეთქებების, ეგრევე სპორადიული შემთხვევების. იმ შემთხვევაში, როცა არ არის იმუნიტეტი, როცა არ არის ჩატარებული ვაქცინაცია დროზე. როგორ ვრცელდება ეს დაავადება, როგორ შეიძლება გადამდები, შეიძლება იყოს წვეთოვანი გრიპი თუ როგორ ხდება მისი გადადება? ეს ვირუსი ეკუთვნის პარამიქსოვირუსების ჯგუფს. არის გადაცემის მექანიზმი, არის საერთწვეთოვანი. ჩვენ მქონდა საუბარი, რა არის საერთწვეთოვანი. მგონი დღესდღეობით ყველასთვის ეგ უკვე ცნობილია და მაგაზე დიდი ყურადღება არ უნდა მივაქციოთ. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კოლექტივის რაოდენობას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირად ჰიგიენას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განიავებას ოთახების და ასე შემდეგ. უნდა ვიცოდეთ, რომ ძირითადი, თუ მეგაზე მერე ვისაუბროთ, კონტინგენტი არის ბავშვები, ვის სადაც უფრო, რა თქმა უნდა, ამ ასაკობრივ რისკ ჯგუფებზე უფრო ხშირად ვისაუბრებთ, უფრო სწორედ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. ანუ შეიძლება ეს ხველებითაც გადაეცეს, ასე ვთქვათ, ერთ ოთახში, ამიტომ ჰიგიენური პირობების დაცვა აუცილებელი, ხო? მარტო ხველებითაც არა. მოგახსენებთ, რომ ეს პირველი, ანუ კატარალური პერიოდი, დაწყებითი პერიოდი არის სურდო, ხველება, მშრალი უხეში, ყეფავი. რა თქმა უნდა, მაგ შემთხვევაში გამონადენთან ერთად ვრცელდება, რა თქმა უნდა, ვირუსიც, ხო? და უნდა მივაქციოთ ყურადღება იმაზე, რომ აი შევწყვიტოთ აი ეს გადაცემის გზები. ახლა აქ დეზინფექციები და რაღაცები იმდენად არა, ჩვეულებრივი პირადი ჰიგიენის მეშვეობით, როგორც გითხარით, თქვათ, იმ შემთხვევაში, როცა კოლექტივში ერთი შემთხვევაც აღმოჩნდა სიტყვაზე, აუცილებლად მანდ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ შეწყვიტეს ახალი ბავშვების მიღება და ასე შემდეგ, და ამასთან ერთად უნდა ვიმუშაოთ ვაქცინაციაზე, იმუნიზაციაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ამ ავადმყოფობის დროს. სეზონურობა თუ ახასიათებს ამ დაავადებას, ქალბატონო? როგორც ყველა ჰაერწვეთოვან დაავადებას, ბუნებრივია, რომ ზამთარში, როცა უფრო კოლექტივში ბევრია პაციენტი და პაციენტი არა, ბავშვები და უფრო ვართ დახურულ სივრცეში, ბუნებრივია, რომ უფრო ვრცელდება გაზაფხულის სეზონში. დიახ. და საინტერესო სიმპტომები, საიდან იწყება სიმპტომები წითელას გამოვლენის და რა შემთხვევაა ყველაზე, ასე ვთქვათ, გართულებული, რადგანაც აუცილებლად უნდა მივაკითხოთ ექიმს? Ну, ინფექციური დაავადება ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ინფექციის ვირუსის შეჭრის შემდეგ არის რაღაც ფარული პერიოდი, როცა არ ჩანს არანაირი ავადმყოფობა, მაგრამ ვირუსი უკვე ორგანიზმშია, ვრცელდება, მრავლდება და აზიანებს ლიმფურ სისტემას და რეციკულ ენდოტელიურ სისტემას. მრავლდება. მერე მოდის უკვე პროდრომული პერიოდი. ამ პერიოდში არ არის რამე განსხვავებული სიმპტომები. არის ჩვეულებრივი ზედა სასუნთქი გზების კატარი, არის ჩვეულებრივი ხველება, მაგრამ წითელასთვის ძალიან დამახასიათებელია კონიუნქტივიტი, ან თვალების გარსის სიპირემია, გაწითლება და სინათლის შიში.
ძალიან მნიშვნელოვანია ეგ ფაქტორი, როცა არ იმკვეთრად გამოხატული თავიდანვე და პლუს როცა არის რაღაცა კონტაქტი წითელი დამატყობთან, უნდა ვიფიქროთ, რომ ამ შემთხვევაში გვაქვს საქმე უკვე წითელასთან და უნდა მივიღოთ სათანადო ზომები. დიახ, წითელას ინფექცირები და რა პერიოდში შეიძლება გამოვლინდეს უკვე სიმპტომები? თავდაპირველი სიმპტომები, როგორც თქვენს აღნიშნავთ, აქვს იგივე ჩვეულებრივი გაცივების სიმპტომები და აი როგორ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან თავდაპირველად ინფექცირების პერიოდში, რომ შემდეგ უკვე გართულებამდე აღარ მივიყვანოთ და უკვე როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს ზომები აღარ მოხდება. ეხლა პირველ დღეებში შეიძლება მივაქციოთ ყურადღება ლიმფური კვანძების გადიდებას, როგორც გითხარით, გენერალიზებული вот შეიძლება შევამჩნიოთ მესამე დღიდან დაახლოებით შეიძლება შევამჩნიოთ პირის ღრუში ეგრეთ წოდებული პიტილატოვლაკოპლიგის ლაქები მოთეთრო მორუხო ფერის ნადებია ლოყების ლორწოვანზე მერე ჰიპერემია ანუ გაწითლება არის რბილ სასაზე და შეიძლება იყოს წვრილი გამონაყარიც მაგრამ აი მაგით ეგ პირველი სიმპტომებია რითი და კონიუნქტივიტის ანუ კონიუნქტივიტის სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს აი თვალების ჰიპერემია და მაგრამ აი ეს ყველაფერი ერთად უფრო პლუს ეპიდემიოლოგიური ანამნეზი, რომ ბავშვსთან მოძდილს ჰქონდა კონტაქტი წითელი თავანტყობთან ან რაიმე ისეთ გარემოში იყო, მაგ შემთხვევაში უკვე უნდა ვივარაუდოთ, რომ იწყება წითელა. რაც არის ერთ-ერთი სიმპტომი, ეს არის სხეულზე წითელი გამონაყარი, ხო? წითელი გამონაყარი. როგორ არის, როგორია ეს წითელი გამონაყარი, როგორ უნდა მიხვდეთ, იმიტომ რომ არაერთ დაუშვათ ალერგიული და ალერგიები არსებობს, რაც შეიძლება აგვერიოს, შეგვეშალოს, რას როგორ უნდა მიხვდეთ ამას? გამონაყარი ძალიან დამახასიათებელია. ამავე დროს რიგ შემთხვევაში არის სიძნელეები ეგრეთ წოდებული დიფერენციალური დიაგნოსტიკის, მაგრამ აი ეს კლასიკური დასაწყისი რომელიც მოგახსენეთ, მეოთხე დღიდან მერე გამონაყარი იწყება, ეტაპობრივება ახასიათებს წითელას ძალიან. სახეზე ჰიპერემია, იწყება ლაქოვან პაპულოზური გამონაყარი, მეორე დღეს, ეგ პირველ დღეს. სახე კისერი, მეორე დღეს იწყება გამონაყარი უკვე სხეულზე, კლავებზე, მესამე დღეს არის უკვე მუსლის ქვედა ნახევარი, ქვემო კიდურები. აი ეს ეტაპობრივობა ძალიან დამახასიათებელია და იგივე ეტაპობრივად ქრება და რჩება ლაქები. დამახასიათებელია ძალიან წითელასთვის. სხეულზე ძალიან ხშირი გამონაყარია თუ შეიძლება ერთმანეთისგან ძალიან მოშორებით იყოს ეს? ძალიან მოშორებით არ იქნება, არის აი როგორც აგიხსენთ, ლაქოვანი ზოგი შეერთებულია მოწითალო ფერის ცოტა აწეული განიდან. ანუ ეგ ყველაფერი ხდება მაღალი ტემპერატურის ფონზე, ინტოქსიკაციის სიმპტომების ფონზე. ანუ თქვენ მოგახსენეთ ალერგიული დაავადებები, ალერგიის დროს აი ეგეთი ფონი ინტოქსიკაციის და მაღალი სიცხების და თუნდაც ყელის აი ზემოსასუნთქო გზების გატარის პრობლემები ეგ ხომ არ არის და აქედან გამომდინარე უფრო ხშირ შემთხვევაში ალერგიაზე საუბარი არ არის, მაგრამ უნდა ვიფიქროთ წითელასთან და ჩუტესა ჩუტკავია ციტურა სკარლატინა კონტრუშასთან დიაგნოსტიკაში. აი ეგ შეიძლება რომ რაღაცა შეგვეშალოს. ძალიან კარგი. რა შეხება ხა რისკ ჯგუფებს დაავადებათა ეროვნული კონტროლის ცენტრის ინფორმაციითაც, როდესაც 2017 წლის პერიოდიდან გამოვლინდა წითელი შემთხვევები, უმრავლესობა არის 20 წელს ზემოთ. ახალგაზრდები. კიდევ ამ 20 წელს ზემოთ ახალგაზრდები რატომ არიან თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც და მაინც ამ რისკ ქვეშ და ბავშვებზეც რო ვისაუბრებთ, ისინი როგორი რისკის ქვეშ არიან ამ შემთხვევაში? როგორც მოგახსენეთ, ძირითადად კლასიკურად წითელას ახასიათებს უფრო ზიანდება ბავშთა ასაკი. 3-4 ანუ კოლექტიური 5 წლამდე ვთქვათ. მაგრამ აი რატო ეხლა არის 20 წლიანების ზევით, ეგეც სრულიად გასაგებია, იმიტომ რომ იყო ჩავარდნილი იმუნიზაციის უკაცრავად იმუნიზაციის გრაფიკი 80-90-იან წლებში და ბუნებრივია დაგროვდა არაიმუნური აი ესეთი ფენა და ამიტომ ეხლა აღმოჩნდა ეგეთი სიტუაცია. აი თქვენ ახსენებთ ჩავარდნა 90-იან წლებში იმუნიზაციის, საინტერესოა როდიდან უნდა დაიწყონ უკვე აცრების ჩატარება წითელაზე, რა პერიოდიდან და რა პერიოდულობით უნდა მოხდეს ზოგადად იმუნიზაცია იმისათვის რომ თუნდაც ჩავარდნა არ იყოს და შემდეგ უკვე
მაღალასახში არიჩინოს თავი ამ დაავადება. Ну, მოგახსენებთ, რომ აცრები არის ძალიან კარგი ვაქცინა არსებობს, ითელაციტურა ყვაყურას, რომელიც ჩვეულებრივად გეგმიურად კეთდება, ტარდება. Урал трик შემთხვევაში მშობლები არ თვლიან საჭიროდ, მაგრამ რამდენადაც მომჩნევ, ახლა უკვე გავედით იმ პერიოდში, როცა შეგნებულად კეთდება ყველაფერი, ну, ისე როგორც როდესღაც, ანუ 90 წლებიდან განსხვავებულად, დღესდღეობით უკეთეს სიტუაციას ვხედავ მე ვაქცინაციასთან შედარებით. ვაქცინაცია ტარდება ორჯერ, 1 წლის ასაკში და 5 წლის სკოლამდელ პერიოდამდე, მაგრამ შეიძლება კონტაქტის შემთხვევაში ნებისმიერი ადამიანი მიმართოს და ჩატაროს ვაქცინაცია. აუცილებლად ექიმს უნდა მიუმართოთ ვაქცინაციაზე, თუ ხდება შესაძლებელია, რომ თვითონ უბრალოდ ოჯახის პირობებშიც ჩაუტარდეს ბავშვის აცრა? არა, რა თქმა უნდა, აცრა ტარდება სამედიცინო დაწესებულებაში. დიახ. შემდეგ ეცით რა მაინტერესებს ხა ბატონო ანაიდა, თუ დაუშვა და ერთხელ მოიხადა უკვე წითელა ადამიანმა, თუ არის საშიშროები იმისა, რომ კიდევ განმეორდეს და თუ არის ეს მაღალასახში აცრები აუცილებელი ვაქცინაცია, რასაც ესე ძალიან მოუწოდებენ, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ყველა ადამიანში ვაქცინაცია წითელას მიტების გავრცელების შემთხვევაში. კი ბატონო. იმუნიტეტი მყარია. უმეტეს შემთხვევაში მეორე ადამიანი ავად არ ხდება წითელათი. ვაქცინაცია იმდენად არის დადებითი, რომ ვაქცინირებულ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს დაავადდეს წითელით, მაგრამ წითელა მიმდინარეობს მიტიგირებულად, ეგრეთ წოდებულად, ანუ უფრო მსუბუქად. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ აი წითელას შემთხვევაში ისევ შეიძლება გამეორდე, მაგრამ ვაქცინაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ისეთ რთული ფორმით აღარ გვექნება ამ შემთხვევაში, შემდეგ როგორც ბუნებრივია, უფრო დაცული იქნებით მძიმე დაავადებებისგან, სხვა დაავადებებისგან და ამაზე მინდა გითხოთ, გართულებებისგან უფრო. რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს წითელას დაავადებამ? რომელი ასე თქვა სამიზნე ორგანოები, რომელიც შეიძლება დაავადდეს და უფრო ცუდ შემთხვევამდე მივიდეთ? Ну, როგორც მოგახსენეთ, ეს ზემოსასუნთქე გზების კატარითი წება ბუნებრივია და სუსტებული ორგანიზმი შემთხვევაში მოსალოდნელია, ფილტვები, სანთება, ბრონქიოლიტები, ზედასასუნთქე გზების სინუსიტები, მასტოიდიტები, ძიმე შემთხვევაში იშვიათობა, მაგრამ არის ეგეც გართულება ენცეფალიტით. ანუ თავის გარსი სანთება და თვითონ თავის ტვინის ნივთიერების სანთებაც იშვიათობა, მაგრამ ხანდახან სიკვდილიანობაც არის. და თავისთავად ძალიან ხანგრძლივ მკურნალობასაც ითხოვს ეს პროცესი. შემდეგ უკვე დიაგნოსტირების შემდეგ რა მეთოდებით როგორ ხდება მკურნალობა წითელას და რა პერიოდი გრძელდება იმისათვის, რომ უკვე გამოჯამრთელდეს ადამიანი და განიკურნოს ამ დაავადებისგან? მოგახსენებთ, რომ აი ამ შემთხვევაში, როცა არის ეს საშუალო სიმძიმის და თუნდაც მსუბუქი ფორმები, უამრავია ეგეთი, ბუნებრივია მკურნალობა ტარდება ბინაზე. როცა თუ არ არის რაღაც განსხვავებული ეპიდემიოლოგიური საშიშროება, ან თუ არ არის გართულების საშიშროება. როცა არის ორგანიზმი დასუსტებული, ან რაღაცა გულ-სისხლის მზარდა სისტემით დაავადებული ადამიანია, რაღაც სადაც მოსალოდნელია, უფრო არის მოსალოდნელი რაიმე გართულება, ულება ბუნებრივია ექიმი მიიღებს გადაწყვეტილებას სტაციონარული მკურნალობისათვის. და შეიძლება რა პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს ყველაზე კარგ შემთხვევაში? კარგ შემთხვევაში, ესე იგი, ერთ კვირის ბოლოს თავდება უკვე გამონაყარი, მცირდება უკვე ჰიპერემია, ანუ ჰიპერთერმია, სიცხე ცხელება აღარ არის და პაციენტი თავს უკეთ გრძნობს. დაავადების გადატანის მხრივ ბავშვებს უფრო იოლად შეუძლიათ რომ გადაიტანონ ეს დაავადება თუ მოზარდებს? ქალბატონო ანაიდა, ბავშვებს ძირითად შემთხვევაში უკეთესად უფრო ადვილად იტანენ ბავშვებმა, მაგრამ ბავშვების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიყოთ ყურადღებით, ახასიათებს ცხელება 39-40 გრადუსამდე, აქედან გამომდინარე მოსალოდნელია ბოდვებიც, კრუნჩხებიც და რა თქმა უნდა მეტი ყურადღება უნდა
აი ამ პერიოდის განმავლობაში, დიახ. რაც შეეხება სახლის პირობებში, აი ამ პერიოდში, როდესაც მკურნალობის პროცესს გადის ბავშვი თუ მოზარდი წითელას, რა უნდა გაითვალისწინო სახლის პირობებში, როგორ უნდა იყვებონ ეს ადამიანები, რა აუცილებელი რჩევებს მისცემდით ამ შემთხვევაში ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, ქალბატონო ნაიდა? კი ბატონო, ვიწყებთ ჩვეულებრივად პირადი ჰიგიენით, ვიწყებთ სითხე უხვად, რადგან ეს არის მკვეთრად გამოხატული ინტოქსიკაციის სინდრომი, ზედა სასუნთქი გზების კატარი მიმდინარეობს, ბუნებრივია, ეს ტუალეტის საკითხი, თუნდაც პირის ღრუს, თვალების, ნესტოების ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ერთად სითხის დამწევები, ანუ სიმპტომატიური მკურნალობა, რომ ავიცილოთ თავიდან ბრუნჩხები, მაგრამ არ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ იყოს გადავიტანო ცხელება 36 და 6, ასე ვთქვათ, ჰიპერთერმია მნიშვნელოვანია ბრძოლის უნარიანობისთვის, ამიტომ თავიდან უნდა ავეცილოთ მაღალი ციფრები, რომ არ იყოს კუნჩხები. ამ პერიოდში რამდენად, ასე ვთქვათ, მისაღებია მედიკამენტების მიღება, თუნდაც ანტიბიოტიკების? ძალიან ბევრი ამას აკეთებს კიდეც თვითნებურად ექიმის ჩარევის გარეშე. მე ვფიქრობ, რომ ეგ დიდი შეცდომაა, იმიტომ რომ ეს არის ვირუსული ავადმყოფობა, ანტიბიოტიკის თავიდანვე დანიშნა არ არის მიზანმიმართული. ანტიბიოტიკი ინიშნება მარტო იმ შემთხვევაში, როცა იწყება გართულება. დიახ. და მაგ გადაწყვეტილებას მიიღებს მარტო ექიმი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ექიმი სიმპტომების შემთხვევაში ექიმს უნდა მივმართოთ და ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ და არა თვითნებურად და არანაირი, ასე ვთქვათ, ხალხური მეთოდებით მკურნალობა წითელას დაავადების. და ბოლოს, სახელციხეში სად არის შესაძლებელი ვაქცინის გაკეთება და ჩვენთან რამდენად არის, ასე ვთქვათ, რესურსი იმის და პირობები, რომ ძალიან დროულად მივიდეთ, მივმართოთ ექიმს და ვიმკურნალოთ დაავადებაზე, ქალბატონო ნაიდა? ახალციხეში რამდენად რაც მე ვიცი, ორივე სამყოფოში, ანუ უნიმედი სამცხეში და იმედშიც ტარდება ვაქცინაცია, გეგმიური ბავშვები არიან აღრიცხვაზე. არანაირი პრობლემა. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ყველაფერი დღესდღეობით სამცხე ჯავახეთში, ჩვენს რეგიონში, რომ წითელას შემთხვევების მხრივ ყველაფერი რიგზია, ასე ვთქვათ, ამის შესახებ ჯანდაცვის ცენტრშიც გვითხრეს და კონტროლის ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაციითაც ყველაზე მეტი შემთხვევა აჭარაშია დაფიქსირებული და სამცხე ჯავახეთში თითქმის არ ფიქსირდება, ეს რაც რა თქმა უნდა კარგია. ქალბატონო ანედა, საინტერესო, გარემო პირობებიც ხომ არ უწყობს? ზოგადად გარემო პირობები, კლიმატი ამ ყველაფერს ხელს, რომ თუნდაც ის რო შემთხვევები ძალიან ნაკლებია და თითქმის არ არის წითელასი სამცხე ჯავახეთში და უკვე დავასრულოთ გადაცემა. გარემო პირობები, ეხლა რო უთხრათ, რომ რამე სამცხე ჯავახეთში განსხვავებული კლიმატია და განსაკუთრებით მაგასთან არ არის დაკავშირებული, ნუ უნდა ვიაზროვნოთ, რომ სამცხე ჯავახეთში უკეთესად ტარდებოდა იმუნიზაცია. უკეთესად ტარდება ვაქცინაცია, იმუნიზაცია და უკეთესად აქვთ ალბათ გააზრებული მშობლებსაც, რომ თავიანთ შვილებს აუცილებლად უნდა ჩაუტარონ აცრები. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ანაიდა, საინტერესო რჩევებისათვის, გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩამსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ წითელაზე ვსაუბრობდით, რომელიც, ასე ვთქვათ, როგორც ქალბატონმა ანაიდა აღნიშნა, სეზონურიც არის და განსაკუთრებით ამ პერიოდშიც იჩენს ხოლმე ეს დაავადება თავს. მე დაგემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე, ჩვენ მომავალ ხუთშაბათში ვხვდებით ერთმანეთს ახალი სტუმრით და ახალი თემით. ნახვამდის.